ერევიან, ქვეყანა გვეღუპება, გვეცლება ხელიდან და საპატრიარქოს თუ მოგისმენიათ მთელი ერთი წლის განმავლობაში ამოდენა მიწები და ის რო გაიყიდა, ერთი განცხადება საწინააღმდეგო გაიყიდა პირიქით. კრწანისის ტყე-პარკი 25% დაახლოებით მაგათ ეკუთვნოდათ. სამაგიეროდ გაუცვალეს ეს და იქით აიღეს ქობულეთისკენ, ხო ეს ესა. ფაქტიურად გაყიდეს. ესე გამოვიდა. ახლა რამდენიც გინდა დავხუჭოთ თან. გაყიდეს ბატონებო და გაყიდეს და ამიტომ ხალხი მოითხოვს უკვე ეს დრო დადგება და ძალიან ავტორიტეტული მიტროპოლიტებისგანაც უკვე მომისმენია რომ რუის ურბნისია საჭირო და ეს დრო ახლოვდება უკვე და მალე დადგება ეს დრო. იაკობისნაირი ლოთი და გარეწარი იქიდან ჭკუის დარიგებას რო დაგვიწყებს, ის როგორ შეიძლება იმაში იყოს, წმინდა სინოდში იყოს ხალხო. ავტომატი ეკავა და ლაჩავას მოადგილე იყო იქ თბილისში და ხალხს დაძდებდნენ იმით ავტომატებით. და ვიღაცა კიდევ კანონიერი ქურდიაო, კაცო, მოქმედი კანონიერი ქურდიაო წმინდა სინოდში გესმით თქვენ?